მოგზაურობ საქართველოს ეს ადამიანს ვერმოც თავი შეცდება თავის უფლებების ბრძოლას ეს ბრძოლა არ გამოეხმადებოდა ყველა საკუთარი ქვეყნის სიყვარულით არამედ ზოგადად მისი პრინციპები ის პრინციპებია რომელმაც ორმა ადამიანმა მეგობრებმა უნდა გაიღოს იმისათვის რომ ქვეყანა იმ საშინელების განიხსნას რასაც ჰქვია აი თურქული პოტენციური პოლიტიკის ძინავის ბრძოლა ალექსანდრე არის ნამდვილად გმირი, რომელმაც არტაც აგმირნაბიტი გადადგა და უკრაინაში თავის მთავარი რაც ადამიანს გააჩნია სიცოცხლე, შეწირა თავის უფლებების ბრძოლას. მან შეწირა უკრაინის თავის უფლებას, საქართველოს თავის უფლებას და ზოგადად თავის ყველასაფარის თავის უფლებას შეწირა თავი. კიდევ ერთხელ მედა მართლმყოფობა გამოხდა და კიდევ ერთხელ მიუძადეს ქვეყანას, როგორც უკრაინის მხარს, საქართველოს საქართველოს საზოგადოებას და ზოგადად თავის ქვეყნის საზოგადოებას. მიურები აქვებიან მათი საქმის არჩევა ისტორიას და ეს ნაბიჯები, რომელიც გადადგა მან და დგამენ ჩვენი გმირები ეს უკრაინაში და უკრაინის პოლიციის ძიან, ეს არის ზოგადად ის თავის ქვეყნის უწყება, რომელიც საქართველოს იმ მდგომარეობაში ყოფს საქართველოს, რომელსაც ეს 20% ეკუთვნებული და გლავაბრძელი პუტინი ჩვენი კუთხეების ანექსირებას გარდაუვალია, რომ ჩვენ არ მოგვიწიოს ამ ძალასთან დაპირისპირება და ამ ძალასთან დაპირისპირებაში ეს სიცოცხლე, რომელიც მან უკრაინაში შესწირა, დარწმუნებულია, რომ უკრაინელი მებრძოლებიც ჩვენთან ერთად საქართველოს ერთ-ერთ სიცოცხლეს გააგრძელებს.